რა არის კრიმინალის მთავარი წყარო საქართველოში? მთავარი წყარო არ ვიცი რა არის, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ არც ერთი მსხვილი ეკონომიკური ოპერაცია ჭრდილოვან ეკონომიკაში თუ ხილულში და ოფიციალურში ამ ქვეყანაში არ ხდება ორი სტრუქტურის, სუსისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ცოდნის გარეშე და რეალურად მათი მონაწილეობის გარეშე. შეუძლებელი არის და ეს არაფორმალურ გარემოში თუ თქვენ ყავთ ახლობლები, სუფრაზე და ასე შემდეგ ამას თვითონ გეტყვიან სისტემის ნაწილში, სისტემაში ვის მუშაობს ეს ადამიანები, შეუძლებელი არის გინდ ნარკობიზნესში, გინდ პროსტიტუციის ბიზნესში, გინდ ეგრეთ წოდებულ call ცენტრებში ამ სიმსხვილით, ასეთი მასშტაბით ფუნქციონირებდეს ეს სტრუქტურები, დასაქმებული ხალხი ყავდეს, დიდი ოპერაციები ქონდეს, დიდი ფული ტრიალებდეს, სულ კრიპტოში იყოს და ასე შემდეგ, ეს რომ არ იცოდეს სუსმა და ამაში ის რაღაც მიზეზით, არ ვიცი, წილში იქნება თუ სხვა მიზეზით არ პატრონობდეს და ამაზე როგორც მინიმუმ თვალს არ ხუჭავდეს. ლაპარაკი არის სტრუქტურაზე, რომელიც ამ ქვეყანაში პრაქტიკულად ყველას უსმენს, ყველას უთვალთვალებს და ჩვენ ამას კარგად ხედავთ საპროტესტო აქციების მაგალითზე. ტრადიციან რაც დაურეკა, სად იგეგმება აქცია, ეს კანცელარიასთან როცა ამბავი მოხდა, მანდაც კარგად გამოჩნდა. შესაბამისად, ამ ქვეყანაში თუ კი არსებობს რამე მსხვილი კრიმინალი, წვრილზე არ მაქვს ლაპარაკი, მსხვილი კრიმინალი ნებისმიერ მიმართულებით, რა ვიცი, იარაღის, ნარკოტიკების, პროსტიტუციის და ასე შემდეგ, ამაში სახელმწიფო პირდაპირ არის ჩართული და სახელმწიფოს ნება რომ იყოს, მისი მასშტაბი იქნება და გაცილებით უფრო მცირე.